გაგრაში 11 გრადუსია მოსალოდნელი და წვიმაა გამოცხადებული. სოხუმში 13 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც წვიმა გველოდება. ზუგდიდში 14 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც გაგვიწვიმდა, მესტიაში 6 გრადუსია მოსალოდნელი და წვიმს. ფოთში +15 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც წვიმს. ბათუმში +17 გრადუსია მოსალოდნელი და ნალექის სახით წვიმაა გამოცხადებული. ოზურგეთში 16 გრადუსია მოსალოდნელი და წვიმაა გამოცხადებული. ქუთაისში 16 გრადუსი და აქაც წვიმა. ძალიან გვიხარია. 13 გრადუსია მოსალოდნელი. ყველგან გვიხარია წვიმა. ახალციხეში +9 გრადუსი და უმეტესად ღრუბლიანი. ბორჯომში +9 გრადუსი და აქაც უმეტესად ღრუბლიანი. ცოტა მზეც. ბაკურიანში +7 გრადუსია მოსალოდნელი და მზიანი და ნუ ცოტა ღრუბლიანი. გორში +12 გრადუსია მოსალოდნელი. ცხინვალში 11 გრადუსს ვარაუდობენ და ღრუბლიანად მზიანი. სტეფანწმინდა +6 გრადუსია მოსალოდნელი. გუდაურში +3 გრადუსია გამოცხადებული და ოდნავ ღრუბლიანი და ცოტაც მზიანი. თელავში +16 გრადუსი, რუსთავშიც +16. თბილისში 15 გრადუსია მოსალოდნელი. აი ბოლო დღე შემოდგომის ასეთია. ეხლა ამ წუთებში 3 გრადუსია მხოლოდ და 15-მდე თუ კათბება მართლა ძალიან დაგვამშვენებს. ჩვენ ყველაფერს ვიზამთ, რომ 20-მდე წავიდეს. კი.